აი ეს მაქანა არის ჩვენი Opel Astra, რაც შევიძინეთ. 4000 ევრო მივეცით და 300 ევრო გაფორმებაში, საბუთებში და რაღაცებში. აი აქ არის ყველაფერი საბუთები. მწვანე, ბილეთიო, დაზღვევაო და ერთი სიტყვით ყველაფერი საბუთების გაფორმება ჯდება 300 ევრო. აი ესეთი მანქანაა. საბურავები არის ზამთრის და დავაწვევით ახლა წამოვალთ. ბესო ეხა ეჩალიჩება რომ ნავიგაცია ჩავრთოთ და წამოვალთ ეხა ფრანკფურტიდან ჩვენ შტუტგარტში. აბა დროებით დაგემშვიდობებით მეგობრებო. იმედია მშვიდობიანად ვივლით და ჩამოვალთ. მალე შეგხვდებით საქართველოში. მიტოვებულ სოფლებში, ჩვენ ბუნებაში და მიწა-წყალზე.